მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემო ინასავიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში კვლევაზე ვისაუბრებთ, რომელიც დეზინფორმაციის აღქმებს და მედიაწიგნიერებას ეხება. გადაცემაში კვლევის ავტორი, მედიის განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორი თამარ კინწურაშვილი გვერდება. მოგესალმებით გამარჯობა თამარ, მადლობა ჩართვისთვის და პირველი კითხვას აქვე დაგისვებთ, მოკლედ გითხრათ თქვენი კვლევის შესახებ, რას ეფუძნება კვლევა, სად ჩატარდა და რამდენი ქვეყნის რამდენი ქალაქი, რამდენ ქალაქს მოიცავდა ეს თქვენი საკვლევი არეალი. მოგესალმებით, მივესალმები თქვენ მაყურებელს, მსმენელს. კვლევა, მადლობა მოწვევისთვის. კვლევა საქართველოს 7 ქალაქში ჩატარდა, მათ შორის ჩვენი ფოკუსი იყო ეროვნული უმცირესობით დასახლებული, კომპაქტურად დასახლებული ქალაქები, ვინაიდან არსებობს სახელმწიფო ენაზე ინფორმაციის გავრცელების პრობლემა და ხშირად ადამიანები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არიან, იზოლირებული არიან საინფორმაციო ველიდან, რაც არის გამოწვევა და სტრატეგიულ კომუნიკაციაზე მომუშავე პირებმა, სამთავრობო პირებმა, მათ შორის საზოგადოებრივ მაუწყებელთან ერთად, ალბათ უნდა გაანალიზონ და იმუშაონ იმისთვის, რომ ეს ადამიანები ინფორმირებ საქართველოს მოქალაქეები, ყველა საქართველოს მოქალაქე სრულფასოვნად იყოს ინფორმირებული. Ну, კვლევა მაჩვენო ამ ხრივ გამოწვევების სხვა რეგიონებშიც არსებობს, მაგრამ ყველაზე მწვავე არის იქ, სადაც ენობრივი ბარიერი არის დაბრკოლება ინფორმაციის მიღების. პირველი ნაწილი ეთმობა მედიაწიგნიერების უნარებს, უფრო ინფორმაციის მიღების ჩვევებს, იმიტომ რომ შეიცვალა კომუნიკაციის მოდელი და დღეს ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია შეითავსოს თქვენი როლი, პროფესიული როლი, მაგრამ ის ცოდნა, რომელსაც თქვათ პროფესიით ჟურნალისტები უფლებიან, ან უნივერსიტეტში, ან სამუშაო პროცესში, არა აქვთ რიგით მოქალაქეებს და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ იგივე მედიაწიგნიერების პროგრამებზე მუშაობა მიმდინარეობს არა მხოლოდ ახალგაზრდებში, რომლებიც უფრო გახსნილი არიან ტექნოლოგიების მიმართ, არამედ ყველა ასაკობრივ ჯგუფში. იგივე, ნუ ახალ ქალაქში ჩვენ ნახეთ, რომ ახალგაზრდებში უკეთესი მდგომარეობა, მაგრამ უფროსი ასაკის ადამიანები, რომლებიც ჯერთი მათი ჩვევის ნაწილია, რომ უყურონ ტრადიციულ მედიას, მეორე მხრივ, მხოლოდ დეზინფორმაციის გავრცელებაშიც არ არის პრობლემა. ანუ ნაციონალურ არხებზე ჩვენ ვერ ვხედავთ ამ ადამიანებს და როდესაც საკუთარ თავს ვერ ხედავ პროგრამებში, მარტო ენობრივი ბარიერი არ მოქმედებს ამ დროს. იდენტობა, იდენტობა ამიტომ თავ რუსულ არხებზე, რომელიც გათვლილია სწორედ აი ამ საერთო წარსულზე და ამიტომ უყურებენ ამ არხებს და იყენებენ გასართობ შინაარსაც კი პროპაგანდისტული მიზნებით. მაგრამ, ნუ, არის ნაწილი ადამიანების, რომელიც აცნობიერებს საკუთარ წილ პასუხისმგებლობას ამ პროცესში და ამ მიმართულებით კიდევ უფრო მეტი სამუშაოა ჩასატარებელი. აი, რახან დეზინფორმაციაზე ვსაუბრობთ, საქართველოს ისაცხოვრად არ არის ეს ახალი თემა. მოდგმოდ ეყავით რაღაცა ეს თქვა, ეს ტექნოლოგიების განვითარებას თან სდევს ბუნებრივია ინფორმაციის გავრცელების საშუალებების გამრავალფეროვნებაც. რატომ არის დღეს კიდევ ასეთი მწვავე ვითარება ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად სად უფრო მეტად ხვდებით ამ დეზინფორმაციას, რომელიც ბუნებრივია აზიანებს არა მარტო ამ ადამიანების ინფორმაციას, ვინც ამას კითხულობს, არამედ ასე თქვა შეიძლება უფრო ფართომასშტაბიანი პრობლემის წინაშე დააყენოს, ალბათ საზოგადოება, ხო? Ну, პირველ რიგში ჩვენ ცხოვრობთ დღევანდელი გამოწვევების გათვალისწინებით, უკრაინაში მიმდინარეობს ომი, მოხდა რუსეთის ინტერვენცია და ინფორმაცია არის ჰიბრიდული ომის შემადგენელი. საქართველო არის ოკუპაციის პირობებში და სამიზნე აი ამ პროპაგანდისტული მანქანის. ამ ვითარებაში გარდა იმისა, რომ თქვა სოციალური ქსელი ყოველას აძლევს შესაძლებლობას როგორც შექმნას მედია კონტენტი, ასევე გავრცელოს ის, ემატება ზოგადად მედიის სანდოობის საკითხიც, იმიტომ რომ შიდა პროპაგანდაც მუშაობს. ახლა ჩვენ ნახეთ, რომ საქართველოს უკრაინის მიღმა საქართველოს შიდა საკითხებს, როცა ვკითხეთ რესპონდენტებს, დაესახელებინათ ინფორმაცია, ამ დეზინფორმაციის წყაროთ ყველაზე ხშირად ოპოზიცია დაასახელეს, რაც იმაზე მიუთითებს, რომ
გარკვეულწილად სამთავრობო პროპაგანდა ცდილობს გადააბრალოს ყველაფერი ოპოზიციას. Ну, როგორც წესი, ხელისუფლების მიმართ აქვთ ყოველების მიერ საზოგადოებაში უკმაყოფილება. Მე არ გულისხმობ იმას, რომ ოპოზიცია არ შეიძლება ავრცელებდეს ყალბცნობებს ცხადი. Და არსებობს მიზანმიმართული კამპანიები, როდესაც ყველას ეძახიან ფეიკ ნიუსის გავრცელების წყაროს, ანუ მედიის როგორც ინსტიტუტის წინააღმდეგ არის გაჩაღებული დისკრედიტაციის კამპანია და ამაში ბევრი რესურსი იხარჯება, მათ შორის შიდა აქტორების მიერ. ეს საზიანოა დემოკრატიისთვის, იმიტომ რომ მედია არის დემოკრატიული ინსტიტუტი. რა თქმა უნდა, მედიაშიც არსებობს გადაცდომები. ამისთვის არის სივრცე ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, მაუწყებელთა ქცევის კოდექსი, ჟურნალისტური თვითრეგულირება და ინდივიდუალურ გადაცდომებზე უნდა ხდებოდეს პროფესიული განხილვები და თქვათ სამთავრობო ჩინოვნიკები არ უნდა წყვეტდნენ და მათი საქმის უმეტესი ნაწილი არ უნდა ეთმობოდეს მედიის მხრიდან. მით უმეტეს, რომ ჩვენ ხედავთ აქ ხშირად სამიზნეები არიან ნეიტრალური მედია პლატფორმები, რომელიც არც ერთ პოლიტიკურ ჯგუფთან არ არიან კავშირში და ესეც არის გამოწვევა, რომელიც მოქალაქებს უჩვენს გარკვეულ უნდობლობას მედიის როგორც ინსტიტუტის მიმართ. ამ ინფორმაციულ ქაოსში, სადაც ვთქვათ, ყველა იტყუება, ხეირობს ის, ვისაც უნდა რომ ადამიანებმა არ გააკეთონ ინფორმირებული არჩევანი და მათი განწყობებით მანიპულირება მოხდეს. ქავტონთ, ანუ არის თქვენ რასაც გავსვით ხაზი, ამაზე მინდა კითხოთ, ნეიტრალურ მედიას ხშირ შემთხვევაში არ ყავს ხოლმე, ასე ვთქვათ, ეთიკური მედია საშუალება, ზოგ შემთხვევაში რაღაცა მნიშვნელოვანი როცა მოხდებოდეს ხოლმე, შეიძლება აქცენტი არ გააკეთოს მან რაღაცა თვალის მომჭრელ სათაურზე, ან შიტექტში არ გამოიყენოს რაღაცა ძალიან სენსიტიური ფრაზები, რომელიც შესაძლოა გარკვეულ რაოდენობამ კითხველს ასე უფრო იზიდავდეს და ხდიდეს უფრო უჩვენეს უფრო მეტ სურვილს, რომ წაიკითხოს ასე თუ ის მასალა. შე შემთხვევაში ეთიკური მედია საშუალებები ამას ერიდებიან და სამცხეოდ ხანდახან აისახება კიდეც ხოლმე ჩვენს მკითხველზე. თუ არსებობს რაიმე გზა, რომ თქვა ბუნებრივია ცხოვრობთ დემოკრატიულ ქვეყანაში და გვინდა რომ ეს ყველა პრინციპი დაცული იყოს და ყველა სახის საშუალებას ჰქონდეს თქვა თავისი აუდიტორია და არ ქონდეთ მათ რაღაცა გარკვეული ჩარჩოები საკანონმდებლო, რომ რაღაც ინფორმაციის გავრცელებაში ხელი შეიშალოს. მოგეთ ეს კონტროლის მექანიზმი ხო ბუნებრივია ვერ იარსებებს რაღაცა სტანდარტული კონტროლის მექანიზმად. აი რა შეიძლება გავაკეთოთ ისე რომ არც დაირღვეს ამ საშუალებების ასე ვთქვათ გამოუფლება რომ მათ გავრცელონ ინფორმაცია, მაგრამ თან ხელი შეუშალოთ ამ დეზინფორმაციის გავრცელებას. და აქვეით როგორც ვთქვით თქვენს ერთგვარად ეხმარებით ამ პროცესს ფაქტ-ჩეკინგის მიმართულებით, ხო? კი ბატონო, ნუ აქ პრინციპში უფრო თქვენ აღნიშნეთ, რომ უფრო იოლად სახდება ეს სენსაციური არაეთიკური ჟურნალისტიკა, ადამიანები უფრო მეტად ეტანებიან ნეგატიურ ინფორმაციას და კარგია რომ არსებობენ პლატფორმები, რომელთაც უფრო მეტად საერთაშორისო დონორი ორგანიზაციები უწყობენ ხელს, რომ ხარისხიანი ჟურნალისტიკა განვითარდეს, მაგრამ აქ არის მეორე გამოწვევა, არათანაბარი პირობები არის მოთამაშეებისთვის ფინანსური თვალსაზრისით, იმიტომ რომ პოლარიზებული გარემოა, ხელისუფლებას მეტი რესურსები აქვს, აქეთ არის ოპოზიცია და შუაში არიან ეს პატარ-პატარა პლატფორმები და თანაბარი განვითარების შესაძლებლობა არ აქვს, იმიტომ რომ მხოლოდ ბაზარზე არ არიან დამოკიდებული და ზოგჯერ ვთქვათ სხვადასხვა ფაქტორებია, იგივე სამთავრობო კონტრაქტები და ასე შემდეგ. ესეც არის პრობლემა ხარისხიანი მედიის განვითარებისთვის, ცხადია და ამაზე უნდა გამჭვირვალე უნდა იყოს პროცესი და უნდა მიმდინარეობდეს მსჯელობა მთავარ მოთამაშეებთან ერთად, როგორ შეუწყოთ ხელი განვითარებას ამ პლატფორმის სულ დონორებზე დამოკიდებული არ იყვნენ. ფაქტების გადამოწმების პროგრამა თქვენ სწორად ახსენეთ, ჩვენ ფაქტ-ჩეკინგზე დიდი ხანი ამუშავებთ, მაგრამ Facebook-თან პარტნიორობა დაიწყეთ 2020 წლიდან და კვლევაშიც ვკითხეთ რესპონდენტებს თუ შეხვედრიათ
მონიშნა, რომელსაც საკუთაროდ სხვადასხვანაირ ინტერპრეტაციას აძლევენ, ეს არ არის რაიმეს წაშლა, უბრალოდ როდესაც ვრცელდება ერთი წყაროს მიერ გავრცელებული გადაუმოწმებელი ინფორმაცია, Facebook-ს აქვს მექანიზმი, რომ პარტნიორი ფაქტჩეკერების მასალებით მიაწოდოს საზოგადოებას, უბრალოდ ინფორმირება მოახდინოს, რომ ის, რაც მათ გააზიარეს ან დააკომენტარეს, არასწორია, მათ აქვთ არჩევანი, ან წაიკითხონ ჩვენი სტატია, ან არ წაიკითხონ, ამის ვალდებულება არ აქვს, და ან გააზიარონ პირველადი ინფორმაცია, ან არ გააზიარონ. Ну, ам ეს მექანიზმი ახალია, დრო ჭირდება მის დამკვიდრებას და მე მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი პოზიტიური რაც არის, რომ ჩვენ აი პირველ წელს, როცა დაიწყო პროგრამა 21-ის ბოლოს და 21-ის დასაწყისში, ქონდა 40-მდე შემთხვევა, როდესაც რესპონდენტებმა თანაზომადი, არა რესპონდენტებმა, არამედ ტრადიციულმა მედიამ და ინდივიდუალურმა ანგარიშებმა თანაზომადი ფორმით ჩასწორეს მათ მიერ გავრცელებული შეცდომა, რის შემდეგაც ჩვენ მოხსენით ეს მონიშნა, რაც ხელს უწყობს საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულებას, იმიტომ რომ ეს კულტურა ჩვენთან ტრადიციულ მედიაშიც კი არ არის. შეცდომას რომ აღმოაჩენენ შლიან, ანუ წაშლა არ არის გამოსავალი, უბრალოდ უნდა ვაღიაროთ შეცდომა, რათა მოხდეს იმ ადამიანების ინფორმირება, ვინც ჩვენგან შეიტყო ეს ცნობა და ვაღიაროთ, რომ თქვათ, ფაქტები არც ისე სწორად იყო წარმოდგენილი საწყის მასალაში. ვინაიდან შემდეგ ალბათ ეს რეკლამაზე აისახება და ალგორითმი იმახსოვრებს აი მონიშნებს, რამოდენიმე ტრადიციულმა მედიამ ჩაასწორა და კარგია თუ დამკვიდრდება რაღაც შეზღუდვის შიშის გარეშე ეს კულტურა, ამოცანა არის, მკითხველი, მაყურებელი ყავდეს ინფორმირებული. გავთვალოთ, ამას ასევე საინტერესოა, რა არის წყარო ამ დეზინფორმაციის, საიდან მოდის ეს დეზინფორმაციული ნაკადები. Ну, ბუნებრივია, ბოლო პერიოდში ომზე, ომთან დაკავშირებით განსაკუთრებით არის გავაქტიურებული რაღაც მსგავსი სახის შინაარსის დეზინფორმაციული მასალები, მაგრამ ამის გარდა კიდევ ძირი საიდან არის, ვის ინტერესში არის ამ დეზინფორმაციის გავრცელება და თუ გამოიკვეთა ერთგვარი აიმე სახის ტენდენცია ამ მხრივ? Ну, ამ შემთხვევაში ჩვენ კითხეთ რესპონდენტებს მათი აღქმებით, ვინ იყო დეზინფორმაციის წყარო და უკრაინასთან მიმართებაში ძირითადად დასახელდა რუსული მხარე და რუსული მედია. ასევე ცალკეულ შემთხვევაში დასახელდა ადგილობრივი კონსერვატიული ჯგუფები, რომელთაც კავშირები აქვთ რუსეთთან და თვითონაც არ მალავენ. ეს არის გამოწვევა, იმიტომ რომ ქართულენოვან შინაარს ყოველთვის არ აღიქვამს ადამიანი, როგორც რუსეთი კრემლიდან ორკესტრირებულს, მით უმეტეს მაშინ, თუ თქვათ მისი განწყობები თანხვედრაშია ისეთ თემებთან, რომელიც ეხება იდენტობის დაკარგვას. მას შემდეგ, რაც რუსეთის ინტერვენცია მოხდა უკრაინის ტერიტორიაზე, ჩვენ ფეისბუქმა დამატებით გაგვიხსნა რუსეთში, ბელორუსში და უკრაინაში ფაქტ-ჩეკინგის შესაძლებლობა. და ეს კარგი იყო იმ თვალსაზრისით, რომ დავინახეთ, საიდან მოდის ეს დეზინფორმაცია, კოორდინირებულად ვრცელდება რუსეთიდან და შემდეგ აისახება ჩვენ საინფორმაციო ველზე. აქ კიდევ ერთი დამატებითი ფაქტორია, რომ აი ამ ტრულმა აქტორებმა ისწავლეს, როგორ არიდონ თავი მონიტორინგის მექანიზმს, იმიტომ რომ პერსონალური მონაცემებიდან და დაცვიდან გამომდინარე, თქვათ, ჩვენ არ გვაქვს მონიტორინგის ინსტრუმენტი, რომელშიც შეგვიძლია ინდივიდუალური ანგარიში შეიყვანო. ამიტომ, ну, ჩვენ გვაქვს მონაცემებზე წვდომა, რომელიც ანალოგიურ ყალბ ინფორმაციას პოულობს, მექანიზმი გვაქვს ესეთი და აღმოვაჩინეთ, რომ თქვათ, იგივე ალტიფო კონსერვატული მოძრაობის მხარდამჭერები, ინდივიდუალური პირები კოორდინირებულად ავრცელებდნენ ერთი და იგივე საზია გაყალბებულ ვიდეოს, ფოტოს ან სხვა რაღაცას, რომელიც ერთად მიმართული იყო აი ამ იდენტობასთან დაკავშირებულ საკითხებს, რაც უფრო ემოციურს ხვდის ადამიანებს, იმიტომ რომ როცა ჩვენ იდენტობის დაკარგვას ეხება საქმე, უფრო იმპულსურები ვართ და არ გვაქვს დრო, რომ თქვათ, იქ გადავამოწმოთ Google Image-ით იქნება თუ თინაით იმ ხელსაწყოებით, რომელსაც ჩვენ მედიაწიგნიერების ტრენინგების დროს ვასწავლით. ამიტომ ესეც არის პრობლემა, რომ თვითონ სვლიან თავის ოპერირების ტაქტიკას,
დივერსიფიცირებას ახდენენ კომუნიკაციის არხების და ცენტრალიზებულად ხდება ამის მართვა, იმიტომ რომ აი მომენტალურად აისახება ქართულ საინფორმაციო ველზე რუსეთიდან წამოსული ინფორმაცია, ხშირად ამ პროცესში არიან არამხოლოდ ტრადიციული მედიები, ვთქვათ, რაშათ უდეი ან რაღაც, არამედ ინდივიდუალური ანგარიშები რუსეთშიც და საქართველოშიც ჩაბმული. რაც ართულებს მათ იდენტიფიცირებას. მასზე მაინტერესებდა, ასე ვთქვათ, რაიმე სახის ტენდენცია თუ გამოიკვეთა, რა კატეგორიის ადამიანები არიან უფრო მეტად დეზინფორმაციის მსხვერპლი, როგორც თქვენ კვლევაში წავიკითხეთ, სხვადასხვა კატეგორიის ადამიანები იყვნენ გამოკითხული, მათ შორის საჯარო სამსახურში მომუშავე პირები, თვითდასაქმებულები, სხვადასხვა სფეროში დასაქმებულები და სხვადასხვა კატეგორიის, ასაკობრივი კატეგორიის ადამიანები. აი, თუ შეგვიძლია ერთგვარად შევაჯამოთ, რა რომელი ჯგუფი არის უფრო მოწყვლადი ამ მიმართულებით. Тех ჩვენ შევეცადეთ იმის გამო, რომ პატარა საკვლევი ველი იყო, მაქსიმალურად წარმომადგენლობით იყოფილიყო თემატიკიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ვთქვათ, ენობრივი ბარიერის გამო ვთქვათ, დამოკიდებულება ახალქალაქში რუსულ არხებზე უფრო მეტია, ამიტომ აქ პირდაპირ აი ჩვენ რასაც ფაქტ-ჩეკინგში ვაკეთებდით, ეს ცნობილი ბლოგერის ისტორია მარიუპოლელის თითქოსის აყალბებდა ვთქვათ ფეხმძიმობას, პირდაპირ მაგალითები მოიყვანეს, რასაც ისინი უსმენენ და ამაში მათ ვერ დავადან შაულებს გაზრებულად ამტკიცებდნენ, რაც სამეთო. იმიტომ რომ ქართულ არხებს ართავენ და არ უსმენენ იქ ინფორმაციას და არ არიან დამოკიდებული ამ წყაროზე და ართავენ კიდე, იმიტომ რომ საკუთარ თავს ვერ ხედავენ, იმიტომ რომ ეხა ცალკე გადაცემაში რომ მზადდება ხო, ის არ აქვს კვირაში ერთხელ, ეს ვერ შეავსებს იმ ინფორმაციულ ვაკუუმს, რომელიც არსებობს ქვეყანაში. ასევე, ნუ მარტო ახალქალაქი არ იყო ამ ხრივ მოწყვლადი, ცალკეული რესპონდენტები. ბარნეული და ბათუმი საკმაოდ ასე ვთქვათ არაერთგვაროვანი გადაბანი იყო. ხო, ბათუმშიც იყო გარკვეული შემთხვევები. ვაქცინაციასთან დაკავშირებით ასეთი შები ყველგან არსებობდა, მათ შორის ასაკობრივი სხვაობის მიუხედავად და მიუხედავად იმისა, რომ ამ მიმართულებით საინფორმაციო კამპანიას ატარებდნენ საერთაშორისო ორგანიზაციები, მაინც შიშები არსებობდა მის ხელოვნურ წარმომავლობასთან დაკავშირებით და ეს კონსპირაციები იგივე ლუგართან დაკავშირებით, რაც ორკესტრირებულია რუსეთის მხრიდან, ალბათ ახდენს გავლენას, იმიტომ რომ ესეც წლები აგროვდება და წაყრუების პოლიტიკა რუსეთის არ გაღიზიანების გამო ამ თემაზე არ ფოკუსირება, ასე ვთქვათ, არის პრობლემა, იმიტომ რომ ამის უარყოფას ეხა გაცილებით მეტი დრო დაჭირდება. Ну, საფრთხეებთან დაკავშირებითაც არის პრობლემა, იმიტომ რომ ვთქვათ, თურქოფობია ყოველთვის იყო ამ ანტიდასავლური იმის ნაწილი და ანუ თუ რუსეთია ოკუპანტი, რატო თურქეთი არა, ეს გზავნილი მიზნად ისახავს, რომ დღევანდელი საფრთხეებიდან ისტორიულ საფრთხეებზე მოხდეს ისრების გადატანა და ამას დაემატა პლუს ვთქვათ ჩვენი დასავლელი პარტნიორების დადანაშაულება იმაში, რომ დასავლეთი გვიწევს ჩვენ ომში, ანუ რუსეთის ნაცვლად პრობლემატზე პარტნიორებზე გადაბრალება. ნუ რამოდენიმე რესპონდენტმა, განსაკუთრებით ახალგაზრდებმა და თქვეს, რომ დეზინფორმაცია ამტკიცება თითქოს საქართველოს ხელისუფლებას პრორუსული პოლიტიკა აქვს და ნუ ისინი ხსნიდნენ ამას, რომ მიუხედავად იმისა, რომ უკრაინაზე გარკვეულ ნეიტრალიტეტს ინარჩუნებს, იმის გამო, რომ საქართველოს ომი არიდოს, ამის გამო, ვთქვათ, ისინი ართულიან, რომ საქართველოს არ სურს დასავლეთში ინტეგრირება. Ну, დასავლეთ საქართველოდან ითხოვს იყოს სოლიდარობის სანქციებში რუსეთის მიმართ, იმიტომ რომ თუ გვინდა დავამარცხოთ ქვეყანა, რომელსაც ჩვენი ტერიტორია აქვს ოკუპირებდა, რომელიც ყოველდღიურად კლავს მათ შორის ქართულ ჯარისკაცებს უკრაინაში, ჩვენ უნდა შეუერთეთ ცივილიზებულ ნაწილს ჩვენი სამყაროსი იმისთვის, რომ
ფინანსური სანქციებით შეუზღუდოთ მათ თარიღს და თუ გავივლით თბილისის ქუჩებში, ნახავთ რომ ის ადამიანები, რომლებიც გამოექცნენ თუ წამოვიდნენ თუ თავსაფარებენ საქართველოს, აქ ბიზნესებს ავითარებენ და საქართველოში ეს საკითხი, სანქციების საკითხი დგას კითხვის ნიშნის ქვეშ, რაც არ გულისხმობს საქართველოს ომში ჩათრევას, იმიტომ რომ არ ამგონია რუსეთი უკრაინამ ისეთ დღეს ჩააგდო დღეს, რომ სამხედრო ინტერვენცია საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის რესურსი ჰქონდეს. მადლობა და ბოლოს გითხავთ რეკომენდაციები თქვენი მედიაწიგნიერება როგორ გავგზავნოთ ამხრივ, რом მაქსიმალურად ეფექტურად ვებრძოლოთ დეზინფორმაციას. აი ინდივიდუალურ რესურსებს რო გავგვიხრათ. დიახ, მედიაწიგნიერების მიმართულები. დიახ, ხშირად არის დუბლირება, ანუ სამიზნედ ჯგუფების და აქ მე როგორც ვიცი, კომუნიკაციის მარეგულირებელი კომისია ხატარებს კვლევას, რომ მე ამის მიხედვით განსაზღვროს სტრატეგია. შეიძლება ერთი და იგივე ჯგუფებთან ერთად ეგვე თემებით ხდება მუშაობა. მოწყვლადი არის მითუთეს ჩვენმა კვლევაც ჩვენა უფროსი ასაკობრივი ჯგუფები და ყველგან მუშაობა არის საჭირო. ასევე ციფრული წიგნი რაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხშირად წომა არ აქვთ, ვთქვათ, ინტერნეტზე არ იციან როგორ გამოიყენონ და ვთქვათ, ხარისხიან ინფორმაციაზე ესეც არის გამოწვევა და ვერ ახდენენ საკუთარი თავის რეალიზებას, როდესაც არის პლატფორმები, სადაც არის საჯარო სივრცე ამ ადამიანებისთვის აზრის გამოთქმის და ძირითადად ესეთი პლატფორმები უფრო ქსენოფობიურ, ანტიდასავლურ შინაარს გვთავაზობენ. სახელმწიფოს უნდა კონდეს პირველ რიგში ხედვა უცრესობით დასახლებული რეგიონების მიმართ და აქ საზოგადოებრივ მაუწყებლობას, რომელსაც კანონით აქვს თვალდებულება ამ ჯგუფების ინფორმირებულობის, უნდა იყენებდეს იმ შესაძლებლობას, რომელიც ხელისუფლებამ გაუჩინა, ვინაიდან ციფრულ პლატფორმებზე გადასვლა როდესაც ხდება, მთავრობამ დააფინანსა, რაც უდავთ უნდა ვაღიაროთ, რომ კარგი ნაბიჯი იყო ციფრული გადამცემებით უზრუნველყოფა საზოგადოებრივ მაუწყებლობის, მაგრამ შინარსი გაქრა, იმიტომ რომ საინფორმაციო თარგმნის შესაძლებლობას იძლევა სუბტიტრებით რამოდენიმე ენაზე და აი უნდა გჭირდება ინფორმირება საქართველოს მოქალაქეების, რა ხდება ჩვენ ქვეყანაში, რომ მტრული სახელმწიფოდან არიღებდნენ იმ ინფორმაციას, რომელიც საზიანოა ჩვენი ქვეყნისთვის. მადლობა. ჩვენს მაყურებელს ამასობაში და მსმენელს შევახსენებ, რომ ვსაუბრობდით კვლევაზე, რომელიც მედიის განვითარების ფონდმა ჩაატარა, მისი კვლევის ავტორი თამარ კინწურაშვილი გვერდობა და მადლობა ქაბატონ თამარ საინტერესო საუბრისთვის და არის იმედი ვიქონიეთ, რომ მალე უფრო მედიაციგნიერი საზოგადოება ხოლმე. იმედია, რომ ადამიანები შეძენ თავად გააფილტრო გონებაში საზიანო ინფორმაცია, იმიტომ რომ იმდენად დიდია ინფორმაციული ნაკადი, ყველაფერს ვერ გადაამოწმებ, ვერ შეზღუდავ და ეს წარმოუდგენელი პროცესია.